მოგესალმებით ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ხოლმე გადაცემა კვირის აქცენტი. მე ქაღოინა სარიძე ვარ. სტრასბურგის სასამართლო მოხის მეჩეთთან დაკავშირებულ საქმეზე დისკრიმინაცია დაადგინა და სახელმწიფოს ადამიანთა უფლებათა ევროპული კონვენციის წამების არადამიანური მოპყრობის და დისკრიმინაციის აკრძალვის მუხლების პროცედურულ და არსებითი დარღვევებზე მიუთითა. ამ საკითხზე სასაუბროდ ჩვენ გვერთდება სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმომადგენელი თამარ სამხარაძე. სოციალური სამართლიანობის ცენტრი იყო ორგანიზაცია, რომელიც ასეთ იცავდა თეიმურაზ მიქელაძის, ოთარ მიქელაძის, მალხაზ ბეიძის და გოჩა ბეიძის უფლებებს სტრასბურგის სასამართლოში. მოგესალმებით თამარ, კიდევ ერთხელ მადლობა გადაცემაზე. მადლობა. 7 წელი გავიდა უკვე მოხეში დაწყებული კონფლიქტის შემდეგ და მრავალი წელია თქვენი ორგანიზაცია ასე ვთქვათ ცდილობს დაზარალებულების უფლებების დაცვას. და მრავალი ბრძოლის შემდეგ სამართალი ასე ვთქვათ საქართველოში ვერ იყო სამ ადამიანებმა და საქართველოს და სტრასბურგის სასამართლომდე. რამდენიმე სიტყვით რა გითხრათ, რა დაადგინა სტრასბურგის სასამართლომ? საინტერესო არა იყო ასევე ქართული მხარის არგუმენტები, ზოგადად რა გადაწყვეტილება მიიღო სტრასბურგის სასამართლომ? ფისკით. კი ბატონო, ეს გადაწყვეტილება პირველ რიგში აღნიშნავ, რომ არის პირველი, რომელიც შეეხება ქვეყანაში მუსლიმთა მიმართ სახელმწიფოს მხრიდან ინსტიტუციურ დისკრიმინაციულ მოპყრობას და ამიტომ არის არსებითი და ძალიან მნიშვნელოვანი. და ეს არის უკვე 7 წელია გასული იმ მოვლენებიდან, ეს რის ირგვლივაც დაიწერა ეს სარჩელი და შემდეგ სტრასბურგმა ცოტა ხნის წინ მიიღო ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტება და მთავარი არგუმენტები ამ განაცხადის მიემართებოდა იმას, რომ ამ 2014 წელს პოლიციის მხრიდან მოხდა ძალის გადამეტება მუსლიმი ადგილობრივი მოსახლეობის მიმართ, რომლებიც აპროტესტებდნენ მოხეში ისტორიული მეჩეთის ბიბლიოთეკად გადაკეთების ფაქტს და ეს მეჩეთის ბეთთან დაკავშირებით დიდი ხნის კონფლიქტი იყო რეგიონში და ამ დროს პოლიციამ გამოიყენა გადამეტებული ძალა განცხადებების მიმართ, კონკრეტულად პირველ აპლიკანტთან მიმართებით დაფიქსირებული იყო დოკუმენტურად ფიზიკური დაზიანებები თავის არეში, მაჯის არეში და ასე შემდეგ. გარდა ფიზიკური დაზიანებებისა სხვა აპლიკანტებიც ასე უთითებდნენ, რომ გადამეტებული ძალა გამოიყენა პოლიციამ მათი დაკავებისას საპროტესტის დროს, საერთოდ უსაფრთხოდ იქნენ ისინი დაკავებულები. შემდეგ ისინი გადაყვანილნი იყვნენ ადიგენის პოლიციის განყოფილებაში და იქაც პირველი აპლიკანტის მიმართ თვითონ განყოფილებაში განხორციელდა ფიზიკური დაავადება. კი ბატონო, ეს თეიმურაზ მიქელაძე იყო ეს პირველი აპლიკანტი, დაავადება განხორციელდა ამ პოლიციის განყოფილებაში განარჩენ განცხადებებს, ანუ თეიმურაზ მიქელაძეს, ამას ოთარ მიქელაძეს, რომელიც მეორე აპლიკანტი იყო, ასევე დანარჩენ აპლიკანტებთან მიმართებით, მათ უკვე ესმოდათ თეიმურაზ მიქელაძის ყვირილი და ასე ვთქვათ ცემის ფაქტი, თვითონ კონკრეტულად არ შესწებიან, მაგრამ ესმოდათ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეს უკვე მათ მიმართაც ქმნიდა დამამცირებელ და შეურაცხყოფელ გარემოს. გარდა ფიზიკური დაპირისპირებისა იყო ასევე შეურაცხყოფა რელიგიურ ნიადაგზე, მათ მიმართ გაჟღერებული მიმართვები, თითქოს ისინი იყვნენ თათრები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ჩვენი დასაბუთებით ქმნიდა რელიგიურ ნიადაგზე პოლიციელთა მხრიდან არასათანადო და დამცირებელი მოპყრობის შემადგენლობას. ეს გაიზიარა სტრასბურგის სასამართლომაც, ხო? დიახ, დიახ, სტრასბურგის სასამართლომ აბსოლუტურად გაიზიარა ეს არგუმენტები თეიმურაზ მიქელაძესთან მიმართებით გამომდინარე იქიდან, რომ არსებობდა კონკრეტულად დოკუმენტირებული მტკიცებულებები მის ფიზიკურ დაზიანებებთან დაკავშირებით და მიუთითა, რომ არსებითად დაერღვა მისი უფლება ამების იქნა სტატუსული წარმართა და არასათანადო მოპყრობისაგან. რაც შეეხება დანარჩენ განცხადებებს ამასთან დაკავშირებით, სტრასბურგმა მიუთითა, ანუ არსებობდა მოწმეთა ჩვენებები ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც უთითებდა ვთქვათ გადამეტებული ძალის გამოყენებაზე, თუმცა სასამართლომ ასე ვთქვათ გონი რულეჩს მიღმა სტანდარტით დადგენილად არ მიიჩნია, რომ ნამდვილად ხოცილდა ასეთი არასათანადო მოპყრობა, თუმცა ამასთანავე დაამატა, რომ ის ამ მტკიცების
ამის დამტკიცება გართულა იმანაც, რომ თავად სახელმწიფომ არ გადადგა სათანადო ბიჯები, რომ გამოეძებინა ეს ფაქტები და მოეპოვებინა მტკიცებულებები, ნამდვილად დაირღვა თუ არა განცხადებების ეს უფლებები. და ეს მნიშვნელოვანი მითითება იყო, იმიტომ რომ სწორედ ამან გახადა შეუძლებელი დაემტკიცებინა და დაესაბუთებინა დანარჩენ განცხადებულებს ეს ამგვარი მოპყრობა. გარდა ამისა, ყველა პირთან მიმართებით სტრასბურგმა დაადგინა, რომ სახელმწიფომ დაარღვია ამ ფაქტების ეფექტური გამოძიების ვალდებულება. აქ რამდენიმე განზომიერებიანი კრიტიკა აქვს გამოთქმული სტრასბურგს. ერთი მხრივ, დასაწყისშივე პრობლემური იყო ის, რომ გამოძიება დაიწყო თავად ადიგენის პოლიციის, ანუ მოწმეები, ძირითად მოწმეები გამოიკითხნენ თავად ადიგენის პოლიციის თანამშრომლების მიერ, რომლებიც თავად, ანუ ამ კონფლიქტში იყვნენ ბრალდებულები ამ არასათანადო მოპყრობის ფაქტებზე. შესაბამისად, ყველანაირი დამოუკიდებლობის, როგორც ის პრაქტიკული დამოუკიდებლობის გარანტიები იქნა უკმაყოფილი და ამან თავისთავად შეაფერხა სამომავლოდ ეფექტური გამოძიება. გარდა ამისა, იყო შეზღუდული სფერო გამოძიების, ვინაიდან მხოლოდ ამხოლოდ გამოძიებული იქნა პირველ თეიმურაზ მიქელაძესთან მიმართებით ფიზიკური დაავადების ფაქტები, თუმცა იგნორირებული იქნა რელიგიური ნედაქსაშეურაცხყოფის ფაქტები, დისკრიმინაციის ფაქტები, დისკრიმინაციული მოტივი, ასევე დანარჩენ განცხადებულებთან მიმართებით სრულად არ იქნა გამოძიებული ეს მოვლენები. და ანუ აქაც მითითა და რა თქმა უნდა უკვე 7 წელია გრძელდება ეს გამოძიება და არანაირი შედეგის სახეზე არ არის სამომცად ესეთ ეს ამგვარი გაჭიანურება თავისთავად უფლების დარღვევაზე მიუთითებს და შესაბამისად პროცედურულ ნაწილში ყველა აპლიკანტთან მიმართები დაადგინა სტრასბურგმა დარღვევა. აი, გამოძიებაზე საუბრობდით და 7 წელი გავიდა მართლაც და როდესაც თეიმურაზ მიქელაძე დაზარალებულად ცნეს ეს პოლი პოლიციელი, რომელიც საქმეში ფიგურირებდა, აკუტი ღონისძიების სახით გირავ შეეფარდათ. ბანიაზე აი ატომნაჭი და გამოძიებას 7 წელის განმავლობაში აი როგორ მოხდა, რომ გამოძიება წარმართული იყო მით უმეტეს იმ შემთხვევაში, როდესაც ყველაფერი იდენტიფიცირებული იყო თვითონ მოწმეების მიერაც და საერთოდ მედია ადგილზე იმყოფებოდა მუდმივად, აღვირდებოდა და ყოველთვის არსებობდა და ცნობილი იყო იმ ადამიანების მინობა, თქვა ვინც ამ კონფლიქტში მონაწილეობდა. რატომ დაჭირდა 7 წელი და როგორც მახსოვს აპრილში, როდესაც გადაწყვეტილება იქნა მიღებული თქვენს ორგანიზაციას არ ქონდა საქმის მასალები იმაში გადაცემული, თუ გადმოგეცათ მასალები და თქვა რა წერია ამ საქმის მასალებში და თქვა ეს ადამიანები რომლებიც დაარჩნენ და არ აქვთ დღემდე დაზარალებული სტატუსი, თუ არის რაიმე სიახლე ამ შემთხვევაში? კი, ჩვენ წლების განმავლობაში ვითხოვდით როგორც მასალების გადმოცემას, ისე ამ პირთან მიმართ დაზარალებული სტატუსის მინიჭებას, სწორედ იმიტომ რომ შემდეგ მასალებს გავცნობოდით. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იგნორირებული იქნა პროკურატურის მხრიდან და 2021 წლის აპრილში სტრასბურგის სასამართლომ მოგმართა, როგორც ჩვენ განცხადებით, ისევე სახელმწიფოს, რომ მიგვეწოდებინა განახლებული ინფორმაცია გამოძიების მიმდინარეობის შესახებ. სწორედ ამის შემდეგ უკვე რამდენიმე კვირაში, რა თქმა უნდა, ფასადურად პროკურატურამ დაიწყო ახალი მოწმეების გამოკითხვა. ეს არ იყო ახალი მოწმეები, ზუსტად იგივე მოწმეები დაიკითხა, არსებით არანაირი ახალი ინფორმაცია არ მიუღია ამ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად პროკურატურას, თუმცა სწორედ ესე საჩვენებლად დაიწყო შემდეგ წარუდგინა ბრალი ამ პირებს, რომელთან მიმართაც ზუსტად იგივე ფაქტობრივი გარემოება და მტკიცებულებები უკვე არსებობდა 2015 წელს, 2015-2015 წელს. 2015-დან 2021 წამდე იყო სრული პაუზა გამოძიებაში და მხოლოდ ამ სტრასბურგის წერილის შემდეგ რაღაც ფასადური საგამოძიებო მოქმედებები განახორციელეს. მახსოვს მაშინ შეფასებას გაგაცნობთ ორგანიზაციის მხრიდან, რომ ეს გადაწყვეტილება პროკურატურის იყო დაგვიანებული და მოჩვენებითი, იმიტომ რომ ხო იქამდე ფაქტობრივად იგივე მასალებიდან გამომდინარე ვერ მოხდინა ამ ადამიანების ასე ვთქვათ ბრალის არტკინა და დაზარალებულად ცნობა. ასევე საინტერესოა ის, როგორ ხედავთ სახელმწიფოს როლს მსგავსი სახის რელიგიური კონფლიქტების მართვაში? სახელმწიფოს ალბათ ამეთანხმებით ძალიან დიდი როლი აქვს
რომ თავის ინსტიტუციებმა ისე იმოქმედან და ისე მოახდინონ, ასე ვთქვათ, ორ მხარეს, სხვადასხვა მხარეს ყოფი პირებს შორის რაღაცა გადაწყვეტის გზის პოვნა, რომ არც ერთი არ დაზარალდეს და ორივეს ინტერესი მაქსიმალურად იყოს გათვალისწინებული. როგორ ფიქრობთ, აი როგორ მოიქცა მაშინ სახელმწიფო, როგორ უნდა მოქცეული იყო და ეხლა როგორ იქცევა მსგავსი სახის კონფლიქტებთან მიმართებაში? ხო, ძალიან სამწუხაროა, რომ სახელმწიფოს როლი ამგვარი რელიგიური და გზატარმშობლის კონფლიქტების გადაჭრაში არა თუ ტრანსფორმაციული ან ხელშემწყობი, არამედ პირიქით თავად სახელმწიფო ხდება ხოლმე უფლებების დამღები ასეთ პირობებში. და ფაქტია, რომ დღემდე გადაჭრილი არ არის კონკრეტულად მუხის მეჩეთის შემთხვევა და ანუ ფუნქციო და ის დარჩენილი ნაგებობა დღემდე. გარდა ამ, ანუ ეს არის ერთ-ერთი მაგალითი იმ კონფლიქტებისა, რომელზეც სახელმწიფოს რეაგირება არ იყო ადეკვატური. ჩვენ სხვათა შორის გვაქვს ასევე სტრასბურგის სასამართლოში წარდგენილი ქოქმის პანსიონატთან დაკავშირებული საქმე, სადაც ასევე სახელმწიფოს უმოქმედება და დისკრიმინაციული მიდგომები იკვეთება. ესეც მუსლიმი თემის მიმართ განხორციელებული, დღემდე პრობლემად რჩება რელიგიურ ნაგებობებთან დაკავშირებული დავები, რომლებზეც არ აქვს სახელმწიფოს და არც პოლიტიკა, არც სტრატეგია ამის გადაჭრის მიმართულებით. სწორედ ამიტომ მგონია, რომ ეს საქმე შეიძლება იყოს თქვათ კატალიზატორი იმისა, რომ თუნდაც ამ გადაწყვეტების აღსრულის პროცესში მოთხოვოთ სახელმწიფოს შემუშავოს უფრო ესეთი თანმიმდევრული და ტრანსფორმაციაზე, კონფლიქტების ტრანსფორმაციისკენ მიმართული სტრატეგიები. და ნუ ყოველ შემთხვევაში იმედი ვქონიათ, რომ ამ გადაწყვეტების აღსრულის პროცესში მაინც სახელმწიფოს ექნება ძალები მოყვება. ხო, ანუ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა. რომ თქო, ასევე რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს რეაგირება გამოძიების კუთხით და ის რომ თქვა ასეთი ფაქტები არ ხდება გამოძიებული, რა თქმა უნდა ქმნის ზოგად დაუშვებლობის განცდას და უსამართლობის განცდას დაზარალებულებში. მადლობა და ბოლოსკენ რომ წავიდეთ, დღემდე ეს მოხის შენობა, რომელიც კონფლიქტის ასე ვთქვათ მიზეზი გახდა, უფუნქციოდ არის დარჩენილი, მას არ ყავს ასე ვთქვათ მიმხედი, არ ადრე იყო როგორც მოხსენ საუბარი, რომ რაღაცა საერთო კულტურული ცენტრის თავშეკის ადგილად უნდა გადატრანსფორმირებულიყო შენობა, მაგრამ ფაქტია, რომ დღემდე ტერიტორიაზე ცხოველები ბალახობენ და ადგილობრივების ინიციატივით უბრალოდ შემოიღობა მცირე და ეს შენობა რომ თქვა და უფრო არ დაზიანებულიყო. როგორ ფიქრობთ, რა, როგორ უნდა მოხდეს ამ შენობის ტრანსფორმაცია და რატომ დაჭირდა თქვა აპასუხებელ პირებს თუ ორგანოებს, რომ ეს შენობა ამ შენობის ასე თქვა დანიშნულება გაერკვიათ და მოეხდინათ რაიმე რეაგირება, რომ გადაქცეულიყო ეს შენობა, რომელიმე მხარეს თქვა გადასცემოდა ხაბედი უნდა ეწიოს ამ შენობას, როგორ ფიქრობთ? ხო, ალბათ, ანუ რა თქმა უნდა, ხა კონკრეტული ნაბიჯები არ მაქვს გათვლილი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ალბათ რა თქმა უნდა, შეიქმნას რაღაც კომისია, ან მსგავსი, ნუ ყოველ შემთხვევაში უნდა შეიკრიბონ მხარეები, სახელმწიფო ამ ყველაფერს ფასილიტაცია უნდა გაუწიოს ამ პროცესს და გადაწყდეს მისი კუთვნილება და შესაბამისად უფუნქციოდ არ იყოს დარჩენილი ეს ნაგებობა, რაც რა თქმა უნდა, ანუ არასასურველი გამოსავალია ნებისმიერი მხარისთვის. ასე რომ, ხო, ანუ სახელმწიფოს ამაში აქტიური როლი უნდა ქონდეს და უნდა იყოს მიმართული კონფლიქტის გადაჭრის და ტრანსფორმაციისკენ და არა პირიქით გაღვივების და ამაში ასეთი თავად დისკრიმინაციული პოზიციების გამოხატვისკენ მიმართული. მადლობა, ჩვენს გადაცემას დასასრულს მიუხლო და ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე მუხის მეჩეთთან დაკავშირებით. სტრასბურგმა მიიღო გადაწყვეტილება და ქვეყანას მიუთითა და ახსენა, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის წარმების არადამიანური მოპყრობის და დისკრიმინაციის აკრძალვის მუხლების პროცედურული და არსებითი დარღვევები არსებობდა მუხის კონფლიქტის დროს და კიდევ ერთხელ დავასახელებ თეიმურაზ მიქელაძე, ოთარ მიქელაძე, მანხაზ ბერიძე და გოჩა ბერიძე, ამ ადამიანებს რომელმაც სახელმწიფოს მოუგეს
საქმე სტრასბურგში და მათ გარკვეული ოდენობის მორალური ზიანის ანაზღაურება მიიღეს. ჩვენ ამ სცენებზე საზოგადოებრივი ერთობა და სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმომადგენელი თამარ სამხარაძე, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ხალხთან თამარ გადაცემაში ჩართვისთვის და იმედი ვიქონიოთ, რომ ეს კონფლიქტი საბოლოოდ, მიუხედავად იმისა, რომ ახლა საუბარი აღარ არის დიდად და პროცესები არ არის დაძრული, ორივე მხარისთვის გამოყენებადი შედეგით დასრულდება. დაგემშვიდობები და კიდევ ერთხელ მადლობა ჩართვისთვის.